ну ეხა ტესტები თუ დავიწყებთ ჩვენ ეს ძალიან საინტერესო საკითხია და ზოგადად საზოგადოება საინტერესებს მთელ მსოფლიოში დგას ეს საკითხი და დაისვა ეს საკითხი რომ ხო არ არის თქვა ომიკრონთან მიმართებაში არსებული ტესტ სისტემები უფრო მეტად ხო არ განიცდიან ასე თქვა ცრუ უარყოფითი მონაცემების ასე თქვა აკუმულირებას ვიდრე ეს იყო დელტა ვარიანტთან მიმართებაში ბრიტანეთის ჯანდაცვის სისტემა ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრი და FDA ცალსახად ადასტურებს რო რაღაც ისეთი სერიოზული გარღვევა, რო ვერ პოულობდეს ომიკრონით დაავადებულ პაციენტს, ან სწრაფი ტესტი ან მითუმეტეს PCR-ი, ესეთი რაღაც კარდინალური არ ფიქსირდება. ამიტომ ადამიანებმა რასაკვირველია მაინც უნდა გაიკეთონ ეს ტესტი სიმპტომების გამოვლენიდან და რამოდენიმე დღის შემდეგ და ეს არის აუცილებელი. თუმცა საერთოდ ყველა ტესტს და მას შორის ანტიგენის ტესტს და PCR ტესტს ახასიათებს თავისი გრძნობელობა, ანუ სიზუსტე და სპეციფიკურობა. რა თქმა უნდა ეს არ არის 100%. ჩვენ ვამბობთ რომ PCR ტესტირება გახლავთ ოქროს სტანდარტი ამ დაავადების დიაგნოსტიკის, მაგრამ 100%-იანი ისიც არ გახლავთ. შესაძლებელია ნაცხი არ იყოს სწორად აღებული, არ იყოს მიტანილი ლაბორატორიამდე და ბევრი სხვა ნიუანსია. რამდენი ეს დომინება ზოგადად ანტიგენის ტესტთან მიმართებაში შესაძლებელია იყოს თუ არ არის სწორ დროს აღებული კონტაქტების ძიებისას მხოლოდ როდესაც ადამიანი კონტაქტი ანტიგენის ტესტ პრაქტიკულად არ შეუძლია გამოავლინოს დაბალ კონცენტრაციაში ვირუსი, შესაბამისად ანტიგენის ტესტის მგრძნობელობა იზრდება მხოლოდ კლინიკური სიმპტომების მქონე ადამიანში. ამიტომ როდესაც ჩვენ გვაქვს კლინიკური სიმპტომატიკა, მხოლოდ მაშინ აქვს აზრი გავიკეთოთ ანტიგენის ტესტი. თუ ვეძებთ მხოლოდ კონტაქტებს და არა გვაქვს კლინიკური სიმპტომატიკა, მაშინ მხოლოდ და მხოლოდ აზრი აქვს გავიკეთოთ PCR ტესტირება. თუ კლინიკური სიმპტომები აქვს ადამიანს და მაინც ანტიგენი უარყოფითია, რასაკვირველია მეორე ეტაპზე უნდა ჩატარდეს PCR ტესტირება. ეს არის შესაძლებელი 10%-იანი ცრუ უარყოფითი მონაცემის რისკი აქაც არსებობს. მოკლედ ამით იმის თქმა მინდა რომ თუ ჩვენ ვართ კლინიკური სიმპტომებით გამოხატული, აუცილებლად ჭირდება თვითიზოლაცია და შესაბამისად ამ პროტოკოლით ტესტირების ჩატარება. არ ნიშნავს ადამიანი როცა დღეს ძალიან ბევრი რესპირაციული ვირუსია ხო საზოგადოებაში გრიპიდან დაწყებული, რინოვირუსი და სხვა ვირუსით გავრცელებული. ამიტომ ნებისმიერი ვირუსი საფრთხეს წარმოადგენს ჩვენი გარშემო მყოფებისთვის. გაქვთ კლინიკური სიმპტომები, ძალიან ხო დარჩით სახლში და მიიღებით ამ ტესტირების რეჟიმს. არის ეს დაავადება შესაბამისად იქნება ანტიგენის ტესტი, თუ არა და შემდგომ PCR-ი, თუ კლინიკური სიმპტომები ვითარდება, ოჯახის ექიმმა შეიძლება ბოლო PCR-დან 72 საათში კიდე გაგაკეთებინოთ PCR-ი და ამას სახელმწიფო თავისთავზე აიღებს. ამიტომ ცდომილების ზღვარი არსებობს, არსებობდა და ამაში არაფერი უცხო და განსაკუთრებული არ არის. ტესტები მოქმედია, ტესტები ვალიდურია, ტესტები იჭერენია ომიკრონს, ერთადერთი ბუნებრივია ეს არ შეუძლია გაარჩიოს ერთმანეთისგან ვარიანტი. დელტა ვარიანტით ვარ დაავადებული თუ ომიკრონით, ამას ვერ გვეტყვის ანტიგენის ტესტი. ამის შესაძლებლობა მეტნაკლებად აქვს PCR-ს, რაღაც სხვა თავისებურებების და ნიუანსების გამო და ამ ყველაფერში ექიმი გაგარკვევთ თქვენს ასე ვთქვათ კლინიკური მიმდინარეობასთან ერთად. თავარი პრინციპი, რომელსაც ასე ვთქვათ ჩვენ არ უნდა უღალატოთ და გაეროს ბავშვთა ფონდი და მთელი მსოფლიო მოუწოდებს, ეს არის სკოლა უნდა გაიხსნას პირველი და სკოლა უნდა დაიხუროს ბოლო. თუ რაიმე არაფარმაკოლოგიური, ესე ქვია მოვლენას, ინტერვენცია სახელმწიფო მობილობის შეზღუდვასთან დაკავშირებით აპირებს. სკოლა არის და სასწავლო პროცესი ძალიან მნიშვნელოვანი, რეგულაციები არსებობდა არ დადეგებამდე, ამ რეგულაციებმა გაგრძელდა სასწავლო პროცესი. ბავშვები უნდა დაბრუნდნენ საკლასო ოთახებში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაღაც ტიპის რისკები ბუნებრივია ახლავს თან ამას, მითუმეტეს შიდა საზოგადოებრივი გავრცელების აი ამ ფაზაზე, რომელშიც ქვეყანა იმყოფება. მე როგორც ექიმი მივცემდი რეკომენდაციას, სწავლების ორი ტიპია ქვეყანაში და ონლაინ რეჟიმი აერჩიოს მოჯახებმა, რომელთა ბავშვები არიან აუცრელები, რომელთა ბავშვები არიან ქრონიკული რომელიმე აუცრელი და თან რომელიმე ქრონიკული დაავადების მატარებელი, აუცრელობა ერთი ასაკობრივი შეზღუდვით, თან მეორე მათი სურვილი, თოცა არცრიან შვილებს 12 წლის ზემოთ და თუ მათ აქვთ რომელიმე ქრონიკული დაავადება, სასუნთქი სისტემის, გულ-სისხლძარღვთა სისტემის, დიაბეტი და ასეთ ასე შემდგომ ნევროლოგიური პრობლემები, ასეთ ოჯახებს ურჩევდი ონლაინ სწავლებაზე ბავშვის დატოვების და მეორეს რო შეიძლება ბავშვი იყოს აცრელიც, ბავშვი შეიძლება იყოს ზე, თუ ადამიანი არის უსიმპტომო ან მსუბუქი სიმპტომებით, 5 დღის შემდგომ ინფიცირების შანსი სხვა ადამიანისადმი მინიმუმამდე მცირდება. ასევე ძალიან დიდი რაოდენობით უსიმპტომო პაციენტების ხანგრძლივი იზოლაციამ გამოიწვია პირდაპირი მნიშვნელობით სამუშაო მუშახელის გამოვარდნა,
ყველა სხვა ინსტიტუციაში დაწყებული სამედიცინო გაგრძელებული დიდი კორპორაციები, ქარხნები და ასე შემდგომ. ჩვენ გვესმის ხო საქართველოში შეიძლება არ იყოს ესეთი, ასე ვთქვათ, ინდუსტრიული ბუმი, მაგრამ თუნდაც ჩვენს ყოველდღიურ პრაქტიკაში, იგივე სამედიცინო სფეროში ადამიანები, რომელსაც შემთხვევითი ტესტირებით აქვთ პოზიტიური ანალიზი და მათ კლინიკური სიმპტომები პრაქტიკულად არ აქვთ, ესენი ჩვენ ახლა 13-14 დღის განმავლობაში სახლში გავაჩეროთ, ეს იქნება ძალიან სერიოზული პრობლემა. Უკვე პირდაპირ გეტყვით, რომ საქართველოში ბევრი კლინიკა, პირველადი მიმღები, სტაციონარები ამბობენ, რომ პაციენტებთან მიმართებაში პრობლემა ექნებათ, იმიტომ რომ გამოვარდათ მათ ბევრი მედ და სანიტარი დამხმარე მუშახელი, პოზიტიური ანალიზები ძალიან ბევრი ბოლო ორი კვირის განმავლობაში თანამშრომელი დაფიქსირდა. ამიტომ ამ მონაცემებზე დაყრდნობით ჩვენმა ქვეყანამ მიიღო შუალედური გადაწყვეტილება. ეს არის სამუშაო ვარიანტი, რომელიც დღეს უნდა გამოქვეყნდეს, ამიტომ 17 იანვარს საბოლოო სახით. ეს არის 8 დღიანი იზოლაციის პერიოდი მსუბუქი და ასიმპტომური ადამიანისთვის და შემდგომ 5 დღე პირბადის დარების აუცილებელი ვალდებულება. თუ საშუალო და მძიმე დაავადება, ეს არის 10 დღე და მეტი, რასაკვირველია ბოლო 24 საათი უსიმპტომო უნდა იყოს სრულიად ადამიანი და დანარჩენი თქვენ იცით ასევე კონტაქტის დეფინიცია, როდესაც არის, ცირდება იზოლაციის პერიოდი, ვაქცინირებული ადამიანისთვის და ბუსტერული დოზა, ვისაც აქვს გაკეთებული ორი კვირა და მეტი თუ არის გასული, არა უმეტეს 90 დღისა არევალდებულებად და დანარჩენი გადატანის შემთხვევაში 60 დღის შიგნით ასევე არ არის ვალდებულება. 60 დღის გასვლის შემდგომ იქნება ზუსტად იგივე წესით, როგორც წეღან მოგახსენეთ. აი ეს არის ცვლილებები, რომლებიც დღეს თემს მას სოფლიო, არა მარტო ჩვენმა ქვეყანამ